ჩვენი ქვეყანა წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის ევროპის მე-11 რეგიონულ კონფერენციას მასპინძლობს. ღონისძიებას, რომელიც თბილისში სასტუმრო შერატონში იმართება 53 ქვეყნიდან ევროპისა და ცენტრალური აზიის ეროვნული წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის ლიდერები ესწრებიან. სამდღიანი კონფერენციის ფარგლებში სამ ძირითად საკითხს განიხილავენ: მიგრაცია, COVID-19 და კლიმატის ცვლილება. კონფერენციის მონაწილეები ასევე რეგიონის ყველაზე კრიტიკულ ჰუმანიტარულ კრიზისებთან გამკლავების გზებს ეს იმსჯელებენ. მიკროგრიზეთ საკითხებს, როგორიც არის COVID-19-ზე რეაგირება და ის საქმიანობა თუ რას რა უნდა გაკეთდეს, ასევე მიგრაციის თემა, კლიმატური ცვლილებები და რა თქმა უნდა რეგიონში შექმნილი ვითარება, ჰუმანიტარული კრიზისი უკრაინაში და სამოქმედო გეგმა სამომავლოდ. ასევე შეჯამდება ის საქმიანობები, ბოლო ჩვენი კონფერენცია ჩატარდა COVID-ამდე იყო, COVID-ის მერე პირველი შეხვედრა ასეთი და მოხდება ასევე შეჯამება იმ ვალდებულებების და იმ მიმართულებების, რაც ჩვენ ავიღეთ. ყველამ კარგად იცით, თუ რა პრობლემის წინაშე ვართ ახლა, რა ხდება ჩვენს კონტინენტზე. Living at this crisis. ჩვენ კრიზისულ პერიოდში ვცხოვრობთ, რომლის შედეგებისთვისაც უნდა მოემზადოთ. იმ შემთხვევაშიც კი თუ საქმე ცეცხლის შეწყვეტამდე მივა, ამ კონფლიქტის შედეგები დარჩება. In this very moment consequences are going to last. And this kind of ეს კონფერენცია საკმაოდ მნიშვნელოვანია უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ვისწავლოთ ერთმანეთისგან და ვთქვათ თუ რა ახალი გამოწვევების წინაშეა სამყარო. But also to identify the new challenges. კიდევ ერთი გამოწვევა, რომლის წინაშეც ახლა ვართ, არის კლიმატის ცვლილება. ესეც იქნება ჩვენი დისკუსიის თემა. ხალხი საკითხია კორონავირუსი, რომელსაც არაერთხელ ითქვა, რომ ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია და პანდემიამ დაგვანახა, რა მნიშვნელობა აქვს ასეთი კრიზისების გადაჭრას, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონეზე. Witnessing compounding effect. ჩვენ არაერთი კატასტროფის მოწმენი გავხდით. ჩვენ გამოვიარეთ კორონავირუსის პანდემია, კლიმატური ცვლილებები, როგორიცაა ტყის ხანძრები, წყალდიდობები, მეწყერი და უამრავი რამ. Floods and landslides and many things related to meteorological disasters. ახლა კი საერთაშორისო კონფლიქტის წინაშე აღმოჩნდით. 13 მილიონზე მეტმა უკრაინელმა დატოვა საკუთარი სახლი და ქვეყანა. ისინი მეზობელ ქვეყნებში ეძებენ თავშესაფარს. Seeking refuge. ევროპის ქვეყნებს მადლობას უხდი, რომ ეს ადამიანები მიიღო. ძალიან სასიამოვნო იყო იმის ნახვა კონფლიქტის პარალელურად, როგორ იცვლებოდა მათი პოლიტიკა. It's really good to see გულისხმობ გასაჭირში მყოფი ადამიანების ქვეყანაში მიღებას. Receiving vulnerables. ვიმედოვნებ, რომ ჩვენ ვიპოვით გამოსავალს და გადაჭრის გზებს, რომ ადამიანთა სიცოცხლე გადავარჩინოთ. Find some solution and some suitable way.